ლელი მეშახტეების პრობლემა და ჭიათურელი მაღაროლების პრობლემა ჩვენთვის ძალიან ნაცნობია. Რაც შეეხება საპენსიო ასაკთან დაკავშირებით, მე ორი წელია თანამშრომლობ საპენსიო უზრუნველყოფის დეპარტამენტთან, რომელმაც უნდა წარმოადგინოს აი საპენსიო რეფორმა, ასე ვთქვათ, უნდა შემოეტანა პარლამენტში, მაგრამ დაგვიანდა და იქ ჩემი მოთხოვნა არის და პარტიის მოთხოვნაც მეთანხმება ამაში პარტიაც, რომ საპენსიო ასაკი ნამდვილად დასაწევია. Ქვეყანა ვერ ახერხებს, არ არის ამხელად თანხის რესურსი, რომ ყველაზე მოხდეს საპენსიო ასაკის დაწევა, ამიტომ სიცოცხლისათვის, საშიში და ჯანმრთელობისათვის მავნე სამსახურში დასაქმებული და სამთო-მრეწველობის უპირველესია ამ ხალხს, რა მინიმუმ 5 წელი უნდა დაეწიოს პენსია. რაც შეეხება საშემოსავლო გადასახადებს, მე ამაში პირველ ფრთხე და მთავარი პრობლემა ის არის, რომ ისინი მიზერულ ხელფასებს ღებულობენ და საჭიროა ამ ხელფასების გადახედა, ხოლო საშემოსავლო გადასახადების დიფერენციალური მიდგომა. ეს ჩვენს პროგრამაში, პარტიის, რესპუბლიკური პარტიის პროგრამაში დეტალურად არის გაწერილი. ანუ ვინც მეტი ანაზღაურებაც, მეტ სიხდის საშემოსავლოს, ვისაც მცირე აქვს და შემოსავალი მცირე გადასახადს. და ხელფასების ამის ხარჯზე ზრდა, თუ თქვათ, ურთიერთობა ინვესტორთან? არა, ხელფასების და საერთოდ ეს ურთიერთობის დამსაქმებელსა და დასაქმებულ შორის და მათ შორის უნდა 2-დან 5%-ამდე იქნება გათვალისწინებული მათ საშემოსავლოში, მათი საპენსიო და ჯანმრთელობა.